მე რა უფლება მაქვს, რომ ღვთის ქრისტეს სწავლების და წმინდა მამათა სწავლების შეუსაბამო რამე გითხრათ თქვენ. ღმერთმა დამიფაროს მე ესეთი მდგომარეობისა. კი ადამიანი ვარ, შეიძლება შემეშალოს, მაგრამ მიზანმიმართულად ხო არ გავაკეთებ ამას. მაშინ რაღათ მინდა, ან მღვდლობა რათ მინდა, ან მონაზვნობა რათ მინდა თუ მე იმაზე ვიფიქრე ადამიანი როგორ გავამწარო და როგორ დავაპყრო. ასე რომ ყველამ ჩავიხედოთ ჩვენს გულებში. ყველამ ჩავიხედოთ და იქ თუ დავინახავთ ერთი ადამიანის მიმართ მაინც სიძულვილს, აგრესიას, სისხლს, მიუღებლობას, იცოდეთ, რომ ჯერ ძალიან შორს ვართ ქრისტესგან. ეს და ღმერთმა გითხრას, რომ იქ იყავი შედალოცვილო შენ და ნუ თუ ვერ მიხვდი რა უნდა გაგეკეთე. ამდენი მოისმინე ღვთის სიტყვა, წმინდა წერილი, ამდენი ლოცვები, ნუ თუ ვერ მიხვდი, რომ სიძულვილი და სისხლი შენთვის მიუღებელია. ჩემთვის მიუღებელია და მოძულე ადამიანი სიყვარულთან ვერ იქნება. მას ცხონებას გამორიცხულია მისი ცხონება. და ყველაზე მთავარი რა არის? ის აქაც იტანჯება და იქაც დაიტანჯება. აქ იმიტომ იტანჯება, რომ სიძულვილი და სისხლი ანადგურებს და იქ იმიტომ დაიტანჯება, რომ ქრისტესთან მივა სიყვარულთან და სიყვარულთან ხო დაიტანჯება..